საპატრიარქოს კლინიკის სამშობიარო განყოფილებაში დედამ და შვილმა ერთდროულად იმშობიარეს. მსგავსი დამთხვევა იშვიათი მოვლენაა და შესაძლოა 10 წელიწადში ერთხელ დაფიქსირდეს. მე პირადად მქონია შემთხვევა, როდესაც დედაშვილი ყოფილა ფეხძიმედ, მაგრამ ორ შემთხვევაში მქონდა ასეთი შემთხვევა, როდესაც შვილმა იმშობიარა უფრო ადრე, ვიდრე დედამ. მაგრამ ასეთი, რომ ერთ და იმავე დღეს ხდებოდა ასეთი სასიამოვნო მოვლენა, ნამდვილად არ მქონია. თუმცა კი ეს ფაქტი ხდება სადღაც 8 წელიწადში ერთხელ, როდესაც დედაშვილს აქვს ამხელა სიხარული. 44 წლის თამარ ღვინიაშვილისთვის ალექსანდრე მეოთხე შვილია. დედამ 4 კილოგრამი და 200 გრამი წონის ბიჭუნა ფიზიოლოგიური გზით გააჩინა. ცოტა ბებიობა თალკებული შვილიშვილის ბებია, წარმოგიდგენიათ როგორია. და ეხლა მეოთხე შვილის ზეთა კიდე მეთუმეტეს და ძალიან ის რაღაც ამაღლებული გრძნობა, მაგრამ საქმე იმაშია, ვერ ვგრძნობ, ანუ რომელი უფრო ჭარბობს აქ, ბებია უფრო ვარ თუ დედა, რაღაც ვერ ვაცნობიერებს ჯერ კიდევ. მგონი სოფოც ანალოგიურად. 24 წლის სოფიო ღვინიაშვილმა დედისგან განსხვავებით საკეისრო კვეთით გააჩინა პირველი შვილი. ახალშობილი თამარის წონა 3 კილოგრამი და 700 გრამია. მას შემთხვევით მოხდა გამოვტევებულად საბანეში იყო და აღმოჩნდა მეც სამფუბერო ბლოგში. არ ველოდებოდი ნამდვილად. წეს თუ უნდა ყოფილიყავ პირველი, მაგრამ დამასწრო იყო ჩახა. ხო, ახლა ბიძა პირველი უნდა ყოფილიყო, მე პატარა. ისე ვერ ცხოვრობ ცნობია ფენაერ, რომელი ანუ სიხარულის იმას და სიხარულს ვერ ხვდები, ასე ვთქვათ, ძმა ვყავს. როგორც შვილიშვილი მიხარია ადამიანებს და ახალშობილები დედებთან ერთად თავს კარგად გრძნობენ და კლინიკიდან რამდენიმე დღეში გაეწერებიან.